ოპოზიციური პარტიების ლიდერებისა და სამოქალაქო აქტივისტების დაკავებებს ლელო ეხმაურება. პარტიის წევრებმა დღეს ბრიფინგი საქალაქო სასამართლოსთან გამართეს. გიორგი სიორიძის განცხადებით, ეს არის რეჟიმის ბოლო ფაზა და მალე თითოეული პოლიტპატიმარი თავისუფალი იქნება. მისივე თქმით, მოსამართლე თუ სამართალდამცავი, ვინც დანაშაულებრივ სქემაში მონაწილეობს, აუცილებლად აგებს პასუხს. ჩვენ ვხედავთ, როგორი ღირსებით იხდიან ის ადამიანები სასჯელს თავისუფლებისთვის ბრძოლის გამო, სამშობლოს სიყვარულის გამო. მათ იბრძოლეს თავისუფლებისთვის საპროტესტო აქციებზე და მათი ბრძოლა გრძელდება ივანიშვილის სატუსაღოში. რაც არ უნდა გააკეთოს დღეს სასამართლომ, რასაც არ უნდა დაარტყას ბეჭედი, ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ მათი ბრძოლა, ჩვენი ბრძოლა იქნება შედეგიანი ძალიან მალე. თითოეულ პოლიტპატიმარს ამ ქვეყანაში ვიხილავთ თავისუფლებაზე, რადგან ჩვენი ბრძოლა არის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის და ეს არის ბოლო ფაზა რეჟიმისა.